你搞错到二十几年那个，你可以选择五角星。რეჟისორ ვატა ჯუხელს გენერალურ რეპეტიციაზე ბოლო შესწორებები შეაქვს. სპექტაკლის პრემიერა სახელწოდებით „მკურნალი სიყვარული“ დღეს, 25 აპრილს მოზარდ მაყურებელთა თეატრში გაიმართება. ეს თეატრალური უნივერსიტეტის მეოთხე კურსის სტუდენტების წინა სადიპლომო ნამუშევარია. ჯგუფს პროფესორი ნუკრი ქანთარია ხელმძღვანელობს. სწორედ მისი თანაშემწე გახლავთ რეჟისორი ვატა ჯუღელი, რომელმაც თეატრალური უნივერსიტეტის დამამთავრებელი კურსის სტუდენტებთან ერთად სპექტაკლი დამოუკიდებლად პირველად დადგა. მუშაობა მოგვიწია დაახლოებით სადღაც 4 თვე, რომ მიგვეღო რაღაც შედეგი რა. ნახოთ, აი რამდენად მოხდება ეს ტანდემი მაყურებელთან და განსაკუთრებით ასეთ პრეტენზიულ მაყურებელთან, როგორც ბავშვები არიან. ამას პრემიერა გვიჩვენებს. სპექტაკლი ბუფონადური კომედიის ჟანრისაა, რომელიც საკმაოდ დიდი პოპულარობით სარგებლობდა მე-18 საუკუნეებში. წარმოდგენა ორ პიესას აერთიანებს: პინარის ნაწარმოებს სახელწოდებით „კარადა“ და მოლიერის „მკურნალ სიყვარულს“. ჩვენი სპექტაკლი ესე იწყება, რომ მოხეტიალე მსახიობების დასი, სადღაც შორეული წარსულიდან მოდიან და იწყებენ ამ ორი ნაწარმოების გათამაშებას. ამბავი სიუჟეტურად ერთმანეთს წააგავს, რადგან საბოლოო ჯამში მკურნალი სიყვარული იმარჯვებს. წინასაპრემიერო მღელვარება მთელ დასს აქვს. რეჟისორთან ერთად მსახიობებიც ღელავენ, რომლებიც მოზარდ მაყურებელთა თეატრის სცენაზე ფართო აუდიტორიის წინაშე პირველად წარსდგებიან. ყველა რეჟისორს რაღაც ის აქვს უკმაყოფილების გრძნობა პრემიერის წინ, განსაკუთრებით რომ ყველაფერი გონია, რომ აი შეიძლება რაღაცა ჩავარდეს, შეიძლება რაღაც ტექნიკურად არ იყოს გამართული. ესეთი ნიუანსებია, რაც ცოტა აღელვებს მომებრივია. ნახოთ, რაღაცა ცოტა იმედიანად თუ არ მაინც ჯერჯერობით. წინა მზადება, საპრემიერო მზადება, ეს სპექტაკლი ქონდა თეატრალურში, ესე იგი სტუდენტების და უფრო ახლობელი ხალხის გარემოცვაში და ეხლა უფრო მეტი პუბლიკა გვიხილავს და ვემზადებით, მზადებაში ვართ. სიახლოვის უმაღლესო არბიტრო, ბედნიერება გაიმეტე ჩვენთვის. პრემიერა მოზარდ მაყურებელთა თეატრში დღეს 25 აპრილს 19 საათზე გაიმართება და თეატრის რეპერტუარში სეზონის ბოლომდე დარჩება.